წარმოდგენილია მარიანა ჭყონიას ახალი სერიიდან 8 ნამუშევარი. ეს სერია მთლიანად გაკეთდა მისი პირველი პერსონალური გამოფენისთვის, ლისტავების ღამისთვის, სადაც ახლა ვიმყოფები. ეს არის გლისტავა მეფე, რომელიც მიდის სანადიროდ. Ამე ნადირობა ხდება თავის სიბე ტოტემზე. რაღაც მეტამორფოზაზე რა უფრო ლაპარაკი ამ სცენარში. Და თვითონ ეს იდეა ჩემთვის ძალიან ახლოს არის გარდაქმნა რო ხდება აი ამ ცხრის თმისგან რო კეთდება ცხვარი, რომელიც ძალიან სუსტი არსება იქიდან რო ძალიან ძლიერი მონუმენტური სკულპტურები გამოდის თავისთავად ჩემი ნოსტალგიაც არის მამა ჩემი მის და პატივისცემაც. ინტერიერის დიზაინიდან მოდის, მაგრამ ასევე გაიზარდა არქიტექტორებთან ერთად ხელოვანების ოჯახში, ხო მამა იყო რეჟისორი, სცენარისტი, პოეტი, ხელოვანი. არქიტექტურასთან ყოველთვის ახლოს შეხება ჰქონდა ოჯახიდან გამომდინარე. ესე რომ ადამიანი მუშაობდეს ესეთ მონუმენტურ ნამუშევრებზე, ამ მასალაში მე პირველად ვნახე. სადღაც არის ჩემთვის ფერწერას და ობიექტს შორის, იმიტომ რომ აქვს ქანდაკების გაზომილება, როგორც ობიექტი, ისეც დგას სივრცეში მეტუმეტეს, როცა აქ ნახავ და ასევე ფერწერული ნიშნები აქვს ამ ფერის გამოყენების მეთოდით. როგორც მარიანა მუშაობს, აქ არის ბევრი ფენა სხვადასხვა ფერის, დიდი დატვირთვა აქვს როგორც ზედაპირს, რასაც უყურებთ, მაგრამ ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს უკანა მხარესაც, რომელიც არ ჩანს. ლურჯი ან მწვანე ან სხვა ფერები, რასაც იყენებს, არასდროს არ არის სუფთა ფერი, არასდროს არ არის ერთი ფერი და აი როგორც ფერწერულ ნამუშევრებს ახასიათებთ ხოლმე. ეს ფერი ყოველთვის იცვლება, როცა უყურებ და ვიბრირებს ნამუშევარი, გააჩნია დღის რა მონაკვეთში შეხედავ, რა განათება არის იმ სივრცეში, რის გვერდით კიდია, თითქოს ცოცხალია ნამუშევარი და ეს ფერები ყოველთვის იცვლება. თურმე შავი ფერის ცხვარი გადმორეკვას ვერ უძლებს, სუსტია უფრო. ამიტომ ძირითადად ცხრის ფარაში ყავთ თეთრი ცხრები. იმიტომ რომ ძლიერია ის თეთრი. ამიტომ ფერიც უფრო არის ძირითადად თეთრი, ნუ საქართველოში. კილოობით და გრამობით აი ესე ვაგროვებთ ხოლმე და ძალიან უფრთხილდები ოქროსავით ამ ფერად მოდის. იმიტომ რომ საოცრება გამოდის. იმდენად თვითონ პროცესია ჩემთვის მთავარი და იმდენად მნიშვნელოვანია რომ მე ეს ვაკეთო, რაც ვაკეთებ, რომ მე ეს რაც გზას პოულობს მე არ ვიცი. ჯერ დავიწყე ფარდაგების ქარგვა და მე გამახსენდა რომ თეკა მქონდა ძალიან ლამაზი სახიანი ნაბდები მქონდა ნანახი და მომიდა გაკეთება. მარიანა, როგორც დაუკავშირდა თეკას, მის შემთხვევაში მოხდა ძალიან ორგანულად. ეს პირველ რიგში უკავშირდება იმას, რომ მარიანა გადავიდა ნუკრიანში, კახეთში, დაახლოებით 15 წლის წინ იქ გაიკეთა სახელოსნო სახლი. თეთრზე შავი ჯვრები რა იყო. გაკეთებულია ეს თუშური სახიანი ნაბადი. აი ამას ვეღარ ხედავდი და ძალიან განვიცდიდი, რომ აი ამას რატო აღარ აკეთებენ. თუნდაც გამეორება ყოფილიყო. პრინციპული განსხვავება ძველ ტექნიკას და იმ ტექნიკას შორის, რითიც მე ვაკეთებ, პრინციპში არ არის. იგივე ტექნიკა არის, ეს არის ადუღებული წყლით, საპნით, სულ ტექნიკას გულისხმობ, ალვანში დღესეც ესეთელავენ თუშკალები და ციგნშიც რაც წავი კითხე, აი ნანალაზიკურის ციგნი რომელიც არის. წერია რომ ნაკლები წყალი უნდა, წყალით ზომიერი უნდა იყოსო, რომ არ გაგაწვალოთ და მე ვხმარობ უბრალოდ მეტ წყალს. ფიზიკური დატვირთვა დიდი, ღონე გჭირდება ამის გასაკეთებლად. დიდ ფარდაგებს რადგან ვაკეთებ? ერთ დღეში უნდა დასრულდეს, რომ დაიწყებ, იმ დღესვე უნდა დაასრულო. ერთხელ მოთელა. ერთხელ მოთელილი ფარდაგი არ არის მზად პირველივე ჯერზე. კიდე მეორე თუნდა და მე შეიძლება მესამეთეც დაჭირდეს. მატყლი გადაიქცევა ტექსტილად. აი ესე შენ თვალწინ, იმიტომ რომ თელვის შედეგად ღებულობ აი ამ რაღაცა.
დადოსნული პროცესი არის ეს და ამ იყარს მე პროცესი ესეთი თან მედიტატიურიც არის მეტანია ბელა ამბრაზია ხან სიხარულია ხან სურვილია ძალიან დიდი სხვადასხვა რაღაცა არის ამ ყველაფერში მთელი ჩემი ემოცია რაც არის აი ყველაფერი არის აქ ამ თქებში